ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოში პრემიების ხელახალგაცემაზე გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი უარს ამბობს. მალხაზ ჟუჟნაძის თქმით, მუნიციპალიტეტის ქონებისა და ვალდებულებების გაყოფასთან დაკავშირებით კოლოსალური სამუშაო შესრულებისთვის საკრებულოს ყველა თანამშრომელსა და გამგეობის წევრთა 30%-ზე 100%-იანი სახელფასო დანამატი 17 ივნისს გაიცა. 20 ივნისს კი მან პრემიების დანიშნვასთან დაკავშირებით საკრებულოს თავმჯდომარისგან ხელახალი ბრძანება მიიღო. დოკუმენტს მალხაზ ჟუჟნაძე ხელს არ აწერს და მიიჩნევს, რომ განმეორებითი პრემიების გაცემა მიზანშეწონილი არ არის. აღნიშნულთან დაკავშირებით მან საკრებულოს მხრიდან დღეს კიდევ ერთი წერილი მიიღო. მე საკრებულოს თავმჯდომარეს გავუგზავნე შესაბამისი წერილი, სადაც ვაფიქსირებ ჩემ პოზიციას და წაგიკითხავთ, რომ ქვეყანაში შექმნილი მძიმე სოციალური ფონდიდან გამომდინარე და ასევე იმის გათვალისწინებით, რომ საკრებულოს თანამშრომლების პრემია მიღებული აქვს მიმდინარე წლის 17 ივნისს, მიზანს შეუწყვილად მიმაჩნია ამავე წლის 20 ივნისს, ანუ სამ დღეში დამატებითი პრემიის გაცემა. ამის შემდეგ ჩემთან დღეს შემოვიდა საკრებულოს თავმჯდომარის წერილი, რომელიც შეიცავს მუქარის გარკვეულ ფორმებს და წერს, რომ თქვენიო 2014 წლის 24 მომართვიდან ჩანს, რომ სახეზიაო მოხელის მიერ ზემდგომი ორგანოს თანამდებობის პირის ბრძანების შეუსრულებლობაო, რომელიც უკეთეს შემთხვევაში წარმოადგენს დისციპლინარულ გადაცდომასო, ხოლო უარეს შემთხვევაში სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულ სამსახურის უფლებამოსილების გადამეტებასო. თუ ვინმე ჩამითვლის იმას დანაშაულად, რომ 17 ივნისს გაცემული პრემიის შემდეგ მე უარი ვთქვი 20 ივნისს გამეცა კიდე ახალი პრემია თანამშრომლებზე, დღესვე მზათავარ პასუხი ვაგო ამის გამო. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოში ამბობენ, რომ პრემიების ხელახალი გაცემის გადაწყვეტილება ბიუროს ხდომაზე მონაწილეთა შეთანხმების საფუძველზე მიიღეს. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე მალხაზ ასპანიძე ამბობს, რომ 100%-იანი სახელფასო დანამატის ინიციატივა ბიუროში საფინანსო საბიუჯეტო კომისიამ დააყენა, რასაც ბიუროს ყველა წევრი დაეთანხმა, რის შესაბამისადაც საკრებულოს თავმჯდომარემ სახელფასო დანამატის თაობაზე ბრძანება გამოსცა. საფინანსო საბიუჯეტო კომისიამ შემოიტანა ბიუროს ხდომაზე, საკრებულოს ბიუროს ხდომაზე, ანუ 100%-იანი პრემიის დანამატის გაცემაზე, პრემიის გაცემასთან დაკავშირებით. ესწრებოდა ბიუროს შემადგენლობიდან ყველა, რომლებმაც თანხმობა განაცხადეს და ანუ იმისა ეს იყო საფუძველი ბიუროს წევრები, ანუ ზემდგომი არიან თქვათ ბიურო საკრებულოს თავმჯდომარეს და ანალოგიურად მოხდა საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანება ჩვენ გადაწყვეტილების სადმი. არაფერი კალენდარულობა არ არის, დღეებს მნიშვნელობა არ აქვს და ზოგადად საკრებულოს ბიურომ გადაწყვიტა ეს. სახელფასო დანამატის თაობაზე საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანება სახელფასო საშტატო განრიგთან და ხარჯების ანაზღაურებასთან ერთად გამგეობაში გადაიგზავნა. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა საკრებულოს თანამშრომელთათვის ხელახალი პრემიების გაცემაზე უარი განაცხადა. საკანონმდებლო ორგანოს იურისტი ირინა ყურმაშვილი ამბობს, რომ გამგებლის მხრიდან საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანების აღუსრულებლობა დაუშვებელია, რადგან გამგეობა აღმასრულებელი ორგანოა, საკრებულო კი საკანონმდებლო. იურისტი ამბობს, რომ მალხაზ ჟუჟნაძის ქმედებაში დისციპლინარული გადაცდომების ნიშნები იკვეთება და შესაძლოა საკრებულომ სხვა ზომებსაც მიმართოს. გადაწყვეტილების შესაბამისად საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანების აღუსრულებლობა არანაირად არ შეიძლება, მით უმეტეს ქვემდგომ ორგანოს. აქედან გამომდინარე გამგებლობას განემარტა, რომ ეს არის აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელიც უზრუნველყოფს საკრებულოს გადაწყვეტილებების შესრულებას, ჩვენს მიერ გაგზავნილი იქნა წერილი. ასევე განემარტა ის, რომ გამგებელი არის საჯარო მოხელე, რომელიც უნდა მოქმედებდეს კანონიდან და სხვა ნორმატიული აქტებიდან გამომდინარე ყველანაირ უფლებამოსილება. რაც შეეხება იმას, რომ ბრძანებას არ აღასრულებს, ამის უფლება, იურიდიული უფლება ნამდვილად არ გააჩნია გამგებელს. თუ ას არ მოწონს საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანება და თვლის, რომ უკანონოა, ერთადერთი ბერკეტი შეუძლია გაასაჩუროს სასამართლოში. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოში ამბობენ, რომ თუ კი ბიუჯეტში საკმარისი თანხა არსებობს და იგი ცვლილებების შეტანას არ საჭიროებს, მაშინ საკრებულოს თავმჯდომარეს ხელახალი პრემიების დანიშნვის უფლება აქვს. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი კი მიიჩნევს, რომ ბიუჯეტში დარჩენილი თანხა ახალ საკრებულოს საკუთარი მოვალეობების შესასრულებლად უნდა დარჩეს. მალხაზ ჟუჟნაძე ამბობს, რომ საკრებულოს 21 თანამშრომლისთვის კიდევ ერთი პრემიის დანიშნვის ბრძანებას ხელს არ მოაწერს. საკრებულოში კი ირწმუნებიან, რომ უარყოფითი პასუხის შემთხვევაში ისინი სამართლებრივ ზომებს მიიღებენ.